სოფლის მეურნეობის სამინისტროს გადაწყვეტილებით 2019 წლიდან ხანჯგარას გადამუშავება უშუალოდ ადგილწარმოშობის ზონაში უნდა მომხდარიყო. თუმცა, როგორც ღვინის ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, ხანჯგარას ადგილზე გადამუშავება 2 წლით გადავადდა. ლევან მოხუზლას თქმით, ბოლო დროს ვენახების გაშენება უფრო ინტენსიურად მიმდინარეობს, ვიდრე საწარმოო სიმძლავრეების შექმნა. ამიტომ რთველი შეუფერხებლად წარმართვის მიზნით საჭირო გახდა გადავადება. Ქონდა ძალიან აქტიური კომუნიკაცია ადგილობრივ ხელისუფლებასთან, რაჭის ხელისუფლებას გულისხმობ, მათ შორის იმ კომპანიებთან, რომლებსაც აქვთ სიმძლავრეები რაჭაში, სამწუხაროდ არ აღმოჩნდა მზად რეგიონი სიმძლავრეებს გულისხმობ პირველ რიგში, ანუ არ აღმოჩნდა ის საკმარისი სიმძლავრეები, რათგან უზრუნველყოფილიყო ყურძნის მთლიანი გადამუშავება აი იმ რეგიონში. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით საკმაოდ ბევრი ვენახი გაშენდა, მოიმატა პოტენციამ, ყურძნის წარმოების პოტენციამ და არ არის საკმარისი რაოდენობით, უხეშადრო ვთქვა, თუნდაც ცისტერნები ღვინის დასაბინავებლად, ტექნოლოგიური ხაზები, რომლებიც აი ამ მომატებული რაოდენობის ყურძნის გადამუშავებას უზრუნველყოფს.